Randomi ადამიანი ცხოვრობს საქართველოში ათწლიანი პაუზის შემდეგ მოსახლეობის საყოველთაო აღწერა იწყება. პირველადებზე საცხოვრებელი ადგილებისა და ოჯახების, მეორეზე კი მოქალაქეების აღწერა მოხდება. 2002 წლის მონაცემებით კი საქართველოში 4.469.000 მოსახლეა. Statisticii ეროვნული სამსახური აღწერის პირველად მონაცემებს სავარაუდო წელიწად ნახევარში გამოაქვეყნებს. Პროგრამის განხორციელებისთვის 18-დან 20 მილიონამდე ლარია საჭირო. Ნაკედა ნაწილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ნაწილი კი დონორი ორგანიზაციებიდან დაფინანსდება. Ai să arăți magazinul Tbilisi's, RTT Rajon Suka, s-a dat mulțumuri are, șenubebis, ganlagebis, schema, pirul, axel, pirul, etap, zehteba, șenubebis, da, șenubași, scorul, nu s-a hlobis axel. Helit, tahazul rukeb stana medrove, cartografiul, digamo sa hudebe, bianaculeps, storedam tanam gzaurul, ipotoebis, mihedutunda daicos, kueranaši, șenubebis axel, meoretap zeki, atliani pauzi, șemdek, nu s-a hlobis sa hlobis axel, axel, kueranaši, scorepta, zusti, rizhiunda datgindes, procedureps, rogurts minimum, celita dnahevari dașcirdeba. Ჩვენ უკვე დღეს აქტიურ მოზადების ფაზაში ვიმყოფებით. Მოზადებაში გულისხმობა ის, რომ გაეროს მოსახლეობის ფონდის ადგილობრივ წარმომადგენლობას ერთად ჩვენ უკვე გვყავს ჯგუფი, რომელიც მუშაობს ელექტრონულ კარტოგრაფიულ რუკებზე, ეგრეთ წოდებული KIS-ის რუკები. საქართველო იქნება პირველი ქვეყანა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, აქ არიგულისხმება ბალტიისპირეთის ქვეყნები, რომელიც აღწერას ჩაატარებს ეგრეთ წოდებული KIS-ის ელექტრონული რუკებით. Თანამგზავრიდან გადაღებული რუკებს აღწერის დროს იყენებ, ბუნებრივია იქ გამოირიცხება იმის ალბათობა, რომ თქვა რომელიმე შენობა ან რომელიმე შენობაში მოცხოვრებული ოჯახი აღწერს გამორჩეს. Ჩვენ ამის მოზარდების პროცესში ვიმყოფებით. Საყოველთაო აღწერის შედეგად მოქალაქეთა რაოდენობის გარდა შესაძლოა მიგრაციისა და დასაქმების კუთხით არსებული მონაცემებიც გახდეს ცნობილი. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თავმჯდომარე ამბობს, რომ აღწერა ქვეყანაში საარჩევნო სიების გარშემო არსებულ კითხვის ნიშნებს გააქროს. Აღწერის აუცილებლობაზე საუბრობენ საპარლამენტო უმრავლესობაშიც. Ყველაფრისთვის საჭიროა ეს, არა მარტო ამომრჩეველთა სიისთვის და ბოლოსდაბოლოს გაირკვევა ეს 3.700.000 ამომრჩეველი საიდან გამრავლდა ამ ქვეყანაში. Მარტო ეს არ არის, ეს საპენსიო საკითხებია, იგივე გადასახადების ამოღების საკითხებია, იგივე უძრავი ქონების რეგისტრაციის და ასე შემდეგ. Ყველაფრისთვის აუცილებელია მოსახლეობის აღწერა. ქვეყანაში აღწერა აუცილებლად უნდა ჩატარდეს, უნდა ჩატარდეს და ვიცოდეთ ბოლოსდაბოლოს რამდენი ადამიანი ცხოვრობს საქართველოში და რამდენი გასული საქართველოს გარეთ. Საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას საარჩევნო სიების დაუსტების კუთხითაც გონებრივია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამაზე მთავრობა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების შემდეგ გონებრივია უნდა ჩატარდეს საკმაოდ სერიოზული სამთავრობო კომისია უნდა შეიქმნას და ჩატარდეს აღწერა. Საქსტატში ახლა მოსამზადებელი პერიოდია, მზადდება რუკების საბოლოო ვერსიები. Ამის შემდეგ 17.000-მდე ინტერვიუერი ქვეყნის ყველა ოჯახს მოივდის. Თავარ კითხვაზე პასუხის გასაცემად, რამდენი ადამიანი ცხოვრობს საქართველოში.